ქვეყნების ეკონომიკებისადმი მომხმარებელთან დოპის შეფასება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, როგორც ამჟამინდელი ეკონომიკური სიძლიერის გასაგებად, ასევე სამომავლო პროგნოზის გასაკეთებლად. Визуал капиталисты аквагнемс монацемებს იმის შესახებ, თუ რა დამოკიდებულება აქვთ ადამიანებს მთელ მსოფლიოში გლობალურ ეკონომიკასთან. Визуал капиталистис визуализация Ipsos მიერ 2023 წლის 20 ოქტომბრიდან 3 ნოემბრის ჩათვლით შეგროვებულ გამოკითხვის მონაცემებს იყენებს. 2024 წლის დასაწყისიდან გამოკითხულთა საშუალოდ 50% დარწმუნებული იყო, რომ გლობალური ეკონომიკა უფრო ძლიერი იქნებოდა მიმდინარე წელს, ვიდრე გასულ წელს. Графика ასახავს იმ ქვეყნების მოქალაქეების პროცენტულ მაჩვენებელს, რომლებიც ეთანხმებიან განცხადებას. Გლობალური ეკონომიკა 2024 წელს უფრო ძლიერი იქნება, ვიდრე 2023 წელს იყო. Рейтинги სათავეში ინდოეთი, ინდონეზია და ჩინეთია. Ამ ქვეყნების მოსახლეობა 2024 წლის ეკონომიკურ პერსპექტივაში ყველაზე მეტად არის დარწმუნებული. ინდოეთის მოქალაქეების გამოკითხულთა 85% დათანხმდა მოსაზრებას, რომ გლობალური ეკონომიკა 2024 წელს უფრო ძლიერი იქნება, ვიდრე 2023 წელს. Რაც შეეხება ჩინელ და ინდონეზიელ რესპონდენტებს, 82% აღნიშნულ მოსაზრებას ეთანხმება. Рейтингის ხუთეულს ფილიპინები და ტაილანდი ავსებს, სადაც მოსახლეობა 2024 წელს ეკონომიკაზე განსაკუთრებულ იმედებს ამყარებს. ამ ქვეყნებში გამოკითხულთა 74 და შესაბამისად 68% თვლის, რომ წლემადელი წელი გასული წლის შედეგებს გაუმჯობესებს. მონაცემები აჩვენებს, რომ აზიის ქვეყნები გლობალურ ეკონომიკაზე ყველაზე თავდაჯერებულები არიან. ფაქტობრივად, სამხრეთ კორეა და იაპონია აღმოჩნდნენ გამონაკლისები, სადაც მოსახლეობა 2024 წლის ეკონომიკურ სიძლიერეს არ ეთანხმება. იაპონელი რესპონდენტების მხოლოდ 30% ფიქრობს, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით მიმდინარე წელი გასულ წელზე უკეთესი იქნება. სამხრეთ კორეელებს კი 33% ეთანხმება აღნიშნულს. ქვეყნის ეკონომიკაზე დიდ იმედებს ამყარებს სამხრეთ ამერიკის ქვეყნების მოსახლეობა. მაგალითად, ბრაზილიაში გამოკითხულთა 60% დარწმუნებულია, რომ ეკონომიკა 2024 წელს უფრო ძლიერი იქნება, ვიდრე 2023 წელს იყო. ერთმანეთისგან განსხვავებულ პოზიციებს აფიქსირებს ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნების მოსახლეობა. მაგალითად, მექსიკელები უფრო თავდაჯერებულები არიან, ვიდრე კანადის მოსახლეობა. ყველაზე ნაკლებად იმედებს გლობალური ეკონომიკის გაუმჯობესებაზე ევროპელები ამყარებენ. ხოლო პოლონეთის მოსახლეობის გამოკითხულთა 56% ეთანხმება მოსაზრებას, რომ წელს ეკონომიკური თვალსაზრისით უკეთესი მდგომარეობა იქნება. დანარჩენი ევროპული ქვეყნები 50%-იან ბარიერსაც ვერცდებიან.